დღევანდელი ჩვენი აქციით ჩვენ უერთდებით საქართველოს ქალთა მოძრაობის მარშს. Ეს ღონისძიება იყო დაგეგმილი ერთი კვირის წინ და ჩვენ ქუთაისის ქალთა კლუბთან ერთად აქტიურად ჩავერთეთ ამ ღონისძიების დაგეგმარებაში. დღეს აქ არიან წარმოდგენილი ჩვენი ბენეფიციარები დასავლეთ საქართველოს 4 რეგიონის 10 მუნიციპალიტეტიდან, ასევე ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები, აქტივისტები და მათი ბენეფიციარებიც. Მაგრამ გუშინდელმა მოვლენებმა გვაჩვენა, რომ ამ აქციამ მიიღო უფრო ფართო მასშტაბი და დღეს აქ თავისუფალი მოქალაქეებიც არიან წარმოდგენილები. Ჩვენ გამოვხატავთ ჩვენს მკაფი ოპოზიციას საქართველოს ევროატლანტიკურ მომავალთან მიმართებით, რომელიც გაცხადებულია ჩვენი კონსტიტუციით, არა რუსულ კანონს. სამწუხაროდ დღეს ისეთი დღე გვიდგას, როდესაც შეუძლებელია თქვა ადამიანმა, რომ პოლიტიკაში არ ვერევი, პოლიტიკიდან ვარ შორს, იმიტომ რომ ის პროცესები, რომელიც მიდის, უკვე არ ეხება რაღაც პარტიულ ინტერესებს. დღეს წდება ქვეყნის ბედი და ის თუ სადავდგებით, რა პოზიციას დავიკავებთ, გავაგზავნით მესიჯს, გვინდა ევროპა რუსული კანონით, თუ გვინდა ევროპა რუსული კანონის გარეშე, დიდწილად არის ქვეყნის მომავალი დამოკიდებული, რადგანაც ყველას ესმის, რომ მესიჯი გვინდა ევროპა ტოტალიტარიზმით, წიწაკის სპრეებით, წყლის ჭავლებით, არის წმინდა მტკნარი სიცრუე, რომელზეც მიგვითითებს მთელი ცივილიზებული სამყარო და ქართველი ხალხის საუკეთესო ნაწილი. და აი ასე დღეს ფონდის სოხუმი თავის მრავალრიცხოვან ბენეფიციარებთან ერთად არის ვალდებული იდგეს იქ, სადაც არის ქართველი ხალხი. ეს არის კონსტიტუციის სადარაჯო, ეს არის ჩვენი შვილების ევროპული მომავლის სადარაჯო და ყველაზე მეტი ლეგიტიმაცია ჩვენს ხმას ალბათ აქვს იმიტომაც, რომ ჩვენ ვართ კატეგორია, რომელსაც ყველაზე კარგად, ყველაზე მწვავედ ესმის, რას ნიშნავს ტოტალიტარიზმი, რას ნიშნავს რუსული ძალა, რას ნიშნავს რუსული კანონი და რა მოაქვს ზოგადად რუსეთს, როგორი სიბნელე, როგორი გათითოკაცება, გაუცხოება. და ჩვენი ვალია უბრალოდ არ დაუშვათ ის, რაც მზადდება ქვეყანაში, არ დაუშვათ ის, რომ დარჩეს საქართველო ევროპული მომავლის გარეშე. ამიტომ დღეს აქ შეკრებილია ფონდის სოხუმის აქტივისტები, ჩვენი ბენეფიციარები, რომლებიც ერთად აპროტესტებენ რუსულ კანონს, რომლებიც ხარს უჭერენ ყველა საქართველოში, ვინც არის საქართველოს ევროპული მომავლის სადარაჯო.